მივესალმები მაყურებელს, გადაცემა 20 წუთის ფარგლებში ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ის ლაშა ზებისაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლაშა. გამარჯობა. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თავი თემა არის რუსეთ-უკრაინის ომი. კონკრეტულად მიმოვიხილავთ ამ თემას და ასევე განვიხილავთ საქართველოს კონტექსტს. რა როლი აქვს საქართველოს ამ დაპირისპირებაში? ჯერ გთხოვთ რომ მაყურებელს ზოგადად რომ მიმოვიხილოთ მოკლედ რა სიტუაცია უკრაინაში და ჩვენზე რა გავლენას ახდენს? Ხო, ну, მთელი სიმწვავე პრობლემის განსაკუთრებით გამომჟღავნდა და გაირკვა დეკემბრის 17-ში, როცა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მოულოდნელად დადო ესეთი წერილობითი სახით დოკუმენტი, რომელიც ერთი მხრივ ამერიკის შეერთებული შტატებისგან და მეორე მხრივ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსისგან, ნატოსგან ითხოვდა პირველი გაფართოების შეწყვეტას, უკრაინის და საქართველოს არ მიიღებას ნატოში და ამასთან დაკავშირებით გარანტიების მიცემას და შემდგომ უკვე ასე ვთქვათ გაზრდილი მადა გამოვლინდა იმაში, რომ ეს დოკუმენტი გარდა იმისა, რომ უკრაინის და საქართველოს არ მიიღებას მოითხოვდა, ის მოითხოვდა ყველა 97 წლიდან მოყოლებული, რაც კი მოხდა გაფართოების სტალგები ნატოსი და ანუ ახლო არა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რომლებიც გაწევრიანდნენ ნატოში, პრაქტიკულად აი ამ ყველაფრის მთელი ამ პროცესის 97 წლიდან მოყოლებული ამ პროცესის უკან დაბრუნება. რომ გაწყვეტინებთ, როგორ ფიქრობთ, რატომ დაიწყო რუსეთმა ახლა ეს ყველაფერი? ეს 1 მილიონი დოლარის ღირებულების კითხვა არის, იმიტომ რომ ყველას აქვს ეს კითხვა, რატომ ეხლა და რატომ არა მაგალითად ადრე ან ცოტა მოგვიანებით. უამრავი ფაქტორი შეიძლება თამაშობდეს აქ როლს, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვარაუდოთ. მთავარი აქ არის ერთი, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ რუსეთი ფიქრობს, რომ ნატოს ადრე თუ გვიან, განსაკუთრებით მადრიდის სამიტზე, შემდგომში რაც ჩატარდება, მოუწევდა იმ გაწელილი საკითხის გადაწყვეტა, რასაც ქვია ნატოს და უკრაინისთვის და საქართველოსთვის მაპის მიცემა. მაპის მიცემა, გაწევრიანების კი ბატონო, გეგმის მიცემა და დიდი ალბათობით რუსეთი ფიქრობს, რომ ამ სამიტზე ეს გაწყვეტება ექნებოდა მიღებული. მაგრამ ჩვენ მოვისმენთ ბაიდენის განცხადება, სადაც საუბრობს, რომ ჯერ ძალიან შორსაა უკრაინა ნატოსა. ხო, ეს ცუდი განცხადება იყო ჯერ პოლიტიკურად. ფიქრობ, რომ ეს მისი უნებლიე შეცდომა იყო, როგორც წესი პოლიტიკოსები მით უფრო ესეთ კრიტიკულ ვითარებაში და ესეთ მაღალ დონეზე ამ მსგავს შეცდომებს არუშებენ. მაგრამ, ნუ დაუბრუნდით იმ თემას, დიდი არავინ არ იცის რეალურად გაწევრიანება როდის მოხდება და რამდენად სწრაფად განხორციელდება. ხო, ისტორია გვასწავლის, რომ არასოდეს არ უნდა თქვა არასოდეს. ამიტომ რუსების შეიძლება ერთ-ერთი შიში იყო, რომ ახლო მომავალში ეს ასე მოხდებოდა, ჩვენ მივიღებთ გაწევრიანების გეგმას. მეორე, შეიძლება რუსები შიშობენ, რომ უკრაინული არმია ამ ბოლო წლების განმავლობაში იმდენად გაძლიერებული არის და ის დაწყებული თანამშრომლობა ნატოს წევრ ქვეყნებთან, თურქეთთან და ასე შემდეგ, ასე თქვა, გამოაცლიდა რუსულ ჯარს იმ ტექნოლოგიურ და რაოდენობრივ უპირატესობას, რასაც ის ფლობს ამ ეტაპზე და შესაძლებელია ისინი ფიქრობენ, რომ მოგვიანებით რომ დაიწყონ ეს ამ დიდი გეგმის შესრულება, რასაც ქვია საბჭოთა კავშირის აღდგენა, რომელიც ვერ აღდგება, თუ მასში არ შეიყვანენ უკრაინას და ყაზახეთს. და ნახეთ ბოდიში ყაზახეთში განვითარებულ მოვლენებზე პირველი პრევენცია, როდესაც აი ეს რუსულ, ბელორუსულ სამხედროები იმყოფებოდნენ ყაზახეთში. ხო, ну, გასაგებია, მერტი კვირით შევიდნენ, ვიღაცები გამოიყვანეს ახლა. მთავარი არის, რომ ნაზარბაევი შეიცვალა ესენ ჟომარ ტოკაევით, რომელიც გაცილებით პრორუსული არის, ვიდრე ნაზარბაევი. მაგრამ საუბარი იმასთან, რომ ეს ტოკაევი ნაზარბაევის კადრია ეგ? არა, აქ ჩვენ მართლა ეხა ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ აქ მართლა ანალიტიკოსი უნდა იყოს, რომელიც ზედმიწევნად კარგად იცნობს შიდა ყაზახურ ამბებს. ამიტომ ფაქტი არის ჩვენთვის, ვინც გარედან უყურებს ამ მოვლენებს, რომ ნაზარბაევი არის დამოუკიდებელი ყაზახეთის პირველი პრეზიდენტი, რომელიც საკმაოდ დამოუკიდებელ პოლიტიკას ატარებდა. ნაზარბაევის ხელმძღვანელობით ყაზახეთმა არც ერთი სეპარატისტული წარმონაქმნი საბჭოთა კავშირზე და ფაქტია, რომ კისიმ ჟომარ ტოკაევი იქიდან გამომდინარე, რომ მას ისეთი დასაყრდენი ძალოვან სტრუქტურებში არ ჰქონდა, როგორც
Nazarbayevs, და მას დაშჭირდა რუსეთის მხრიდან ოდეკაბეს სახით ასეთი ჟესტი, ანუ სამხედრო სოლიდარობის ჟესტის გამოყენება. Ფაქტია, რომ ეს კადრი, ანუ ახალი ხელმძღვანელი ყაზახეთის გაცილებით უფრო გავლენის ქვეშ მოექცევა რუსეთის ვიდრე ეს ნაზარბაევი. Რო შემიფასოთ, უკრაინა რამდენად მზად არის ომის პირობისთვის და რუსეთის ეკონომიკა, თუნდაც სამხედრო რესურსი, რამდენად მომგებიან ომს იწყებს რუსეთი და ხო არ არის წაგებულ თამაში ჩართო რუსეთისთვის. Კიდევ ერთხელ, ჩვენ არ ვიცით წაგება მოგებას, ანუ კალკულაცია სარგებლის და დანაკარგის, როგორ ხდება კრემლში, შეიძლება კრემლში ფიქრობენ, რომ ის უზარმაზარი ზარალი, როგორც ადამიანური, ასევე მატერიალური და ფინანსური, რასაც რუსეთი შეიძლება, რასაც რუსეთი მიიღებს დიდი ალბათობით ამ ფართომასშტაბიანი ომის შედეგად, შეიძლება ისინი შეგუებულები არიან და მიიჩნევენ, რომ ეს ღირს იმად, რომ უკრაინა როგორც ტერიტორიული ერთეული გაქრეს და შევიდეს რუსეთის შემადგენლობაში. ხო, ანუ ჩვენ არ ვიცით რამდენად, მაგრამ დიდი ალბათობით იქიდან გამომდინარე, რომ რას ფიქრობდა პუტინი ამ წლების განმავლობაში, რას გამოხატავდა, რა დამოკიდებულება ჰქონდა უკრაინასთან და რუსეთთან მიმართებაში, ფაქტია, რომ მისთვის ეს არის ამოცანა ნომერი 1. ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ 2014 წელს ყირიმის ოკუპაციის დროს პუტინის რეიტინგი საგრძნობლად მოიმატა. დღეს რეიტინგი რუსეთში მისი სახარბიელო არა. ხო არ ფიქრობთ, რომ ეს მისი რეიტინგის გასამყარებლად კიდევ ერთ-ერთი ხერხია? არ მგონია, რომ რეიტინგზე თამაშობს პუტინი, იმიტომ რომ დარწმუნებულია, რომ მან კარგად იცის, რომ მისი რეიტინგის ვარდნა ბოლო პერიოდში შეუჩერებელი იყო და ეს არ ამგონია, რომ ეს ამხელა მნიშვნელობის და ამხელა რისკების შემცველი ნაბიჯი ომის დაწყება გამიზნულია სწორედ თან ფართო მასშტაბიანი ომის, არა შეზღუდული ომის, გამიზნულია იმისთვის, რომ რეიტინგი აიმაღოს. ფიქრობ, რომ გაცილებით გრანდიოზული მიზნები აქვს პუტინს, მას ჯერა, რომ მას გააჩნია ეს ისტორიული მისია, ასე ვთქვათ, რუსული ტერიტორიების შეგროვების, ვლადიმირი ტყუილად არ ქვია და დიდ პარალელებს ავლებდა თვითონ, ანუ დიდ ვლადიმირთან, რომელმაც ხო გამანათლებელი და ასე ვთქვათ, დიდი ვლადიმირს რო ეძახა რუსეთის ისტორიაში და ვფიქრობ, რომ მას სწორედ ეს უნდა, ამიტომ არანაირად რეიტინგი ამ შემთხვევაში მეორე ხარჯს. ამას ასევე ამყაროს მისი განცხადება, რომ მე-20 საუკუნის ყველაზე დიდ გეოპოლიტიკურ შეცდომად შეაფასა საბჭოთა კავშირის დაშლა. ხო, ну трансформация Путина заинтересует, потому что 2000-იანი წლების დასაწყისში და 90-იანების ბოლოს ის საკმაოდ ლიბერალურად იყო განწყობილი და არ გამორიცხავდა მათ შორის ნატოში გაწევრიანებას. ნატოში, ხო, მაგრამ შემდგომში უკვე იწყება ის მისი ტრანსფორმაცია ავტორიტარულ ნაციონალისტურად განწყობილ, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელად სახელმწიფოსი, რომელიც უკვე 2007 წლის მიუნხენის კონფერენციაზე აცხადებს, რომ საბჭოთა კავშირი ეს დაშლა არის დიდი, ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური ტრაგედია. ხო, ну а შემდგომში მოყოლებული ხა 2008, 2014 და ასე შემდეგ პირ, ანუ ცალსახად აჩვენებს, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც თავისი მიზნების მისაღწევად და იმ სისუსტეების ფონზე, რაც გააჩნია დასავლეთს, უკან არ დაიხევს სამხედრო ძალის გამოყენებაზე. გადავიდეთ უკრაინაზე და შემდეგ შევაფასოთ ამერიკისა და დასავლეთის დახმარება რამდენად საკმარისია. ჯერ შევაფასოთ თვითონ უკრაინა რამდენად მზად არის და რამდენად სწორ პოლიტიკას ატარებს აი ამ კრიტიკულ მომენტში. უკრაინა გაცილებით მზად არის, ვიდრე ეს 2014 წელს იყო, ანუ 2014 წელს პრაქტიკულად მას ქაღალდზე ყავდა შეერაღებული ძალები, რამოდენიმე ბრძოლის ნარიან ქვედანაყოფი ყავდა მხოლოდ. დღეს სხვა სიტუაციაა, გარდა ამისა უკრაინული არმია გაიზარდა 125,000-იანი ჯარიდან, ის ახლა დაახლოებით 230,000-იანი ჯარი ყავს. ასევე მიდის აღდგენა და მოდერნიზაცია იმ სხვადასხვა ტექნიკური საშუალებების, ჯავშარ ტექნიკის და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამ რეფორმებისა, რა თქმა უნდა, ის შესაძლებლობები, რაც რუსულ ჯარს გააჩნია, თან გაითვალისწინეთ, რომ 2008 წელს რუსეთმა სერიოზული სიღრმისეული რეფორმა მოახდინა თავის შეერაღებული ძალების და სრული, პრაქტიკულად სრული მოდერნიზება გააკეთა მის სამხედრო, როგორ ვქვია, მას ოკრუგებში, ანუ სამხედრო ოლქებში, განსაკუთრებით დასავლეთ და სამხრეთი, ანუ ჩვენი მეზობელი და უკრაინის მეზობელი სამხედრო ოლქებში. ანუ იქ ტექნიკის 80%-მდე, 70-80%-მდე არის სრულიად მოდერნიზებული. დაუზუსტებელი ინფორმაცია, 120,000 სამხედრომდეა მობილიზებული უკრაინის საზღვართან. ეს არის პრაქტიკულად ის მაქსიმუმი, ის დამრტყმელი მუშტი, რაც რუსეთ შეუძლია გამოიყვანოს თავის შეერაღებული ძალებიდან, ანუ ეს არის ის მაქსიმალური შესაძლებლობა დაახლოებით, იმიტომ რომ
რუსეთის მთლიანი სახმელეთო ძალები დაახლოებით 600,000 წარმოადგენს, რა თქმა უნდა ეს 600,000 არ არის მხოლოდ საბრძოლო ერთეულები, ასევე დამხმარე ერთეულები არიან. ამიტომ ის 150,000 რომელიც არის განლაგებული, ეს არის ყველაზე ბრძოლის უნარიანი ქვედანაყოფები, რომელიც რუსეთს გააჩნია. ბატონო ლაშა, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მინდა გავიხსენოთ რამზან კადიროვის განცხადება, როდესაც ამბობდა, სადაც ჩემი უფროსი მეტყვის ნებისმიერი ქვეყნის ტერიტორიაზე წავალს საუბრობთ, რამდენად საჭირო გეიქნება კადიროვის ჩართვა ამ ყველაფერში. არ იქნება არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ კადიროვის ხელმძღვანელობის ქვეშ რაც არსებობს ქვედანაყოფები, ეს არის ტიპიურად კონტრტერორისტული, კონტრ, ესე ვთქვათ, ინსურგენტული მიამბოხეების, პარტიზანების წინააღმდეგ მომზადებული გარკვეული ქვედანაყოფები, არა ყველა, და დიდი ნაწილი პოლიციური ტიპის ქვედანაყოფები არის, თუმცა გამოიყურებიან როგორც სამხედროები, მათ არანაირი ღირებულება არ გააჩნიათ გარდა იმ გარკვეული სპეცდანიშნულების ქვედანაყოფებისა, რომლებიც მართლა მთებში სპეციალიზებულ ამოცანას ასრულებენ. ამიტომ მათი გაგზავნა, მასობრივად გაგზავნა ასეთ სახის კონვენციურ ომში იქნება მათი მასობრივი დახოცვა. ეს გამოვლინდა კიდევ ჯერ კიდევ 2014 წელს, როცა გროზნოდან ბატალიონი ვოსტოკის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას დონეცკის აეროპორტის აღებაში და მასიურად მოხდა მათი განადგურება უკრაინელების მიერ. როგორ შეაფასოთ ბელორუსიის როლს? ვიცით, პროტესტის შემდეგ ლუკაშენკო უკვე 100%-ით ემხრობა ვლადიმირ პუტინის პოლიტიკას და რა როლი ექნება ბელორუს ამ საომარი მოქმედებების დროს? ზოგადად ეს შეკითხვა, ანუ მსგავსი შეკითხვის გავრცობა რუსეთზე შეიძლება განსაკუთრებით რამდენად საზოგადოება ბელორუსული და რუსული საზოგადოება მიიჩნევს, რომ ეს ომი გამართლებულია და მხარს უჭერს ამ ომს. რა თქმა უნდა, არა, უკიდურესად არაპოპულარულია ბელორუსულ საზოგადოებაში და მათ შორის დიდ ნაწილში რუსული საზოგადოების, და თუ ანუ ფიქრობ, რომ დაბუნებრივია, ამიტომ არიან განლაგებული ბელორუსის ტერიტორიაზე რუსული ქვედანაყოფები. ფიქრობ, რომ ბელორუსი ექნება გამოყენებული, მათ შორის გარკვეული ქვედანაყოფები ბელორუსული ექნება გამოყენებული უკრაინაზე შეტევის განსახორციელებლად. მაგრამ როგორც რუსეთთან მიმართებაში, ასევე ბელორუსიასთან მიმართებაში, რაც უფრო გაიწელება ომი, მით უფრო მოახლოვდება როგორც ლუკაშენკოს, ასევე პუტინის კრახი. კარგი, შევაფასოთ დასავლეთის და ამერიკის მხარდამჭერა რამდენად საკმარისია ეს ყველაფერი? დასავლეთი, ევროკავშირის და ნატოს ქვეყნები ბუნებრივია ვერ ჩაერთვებიან უკრაინის დასახმარებლად საკუთარი შეერღებული ძალებით, ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ მათ უკრაინასთან არ აკავშირებთ კოლექტიური თავდაცვის რაიმე ხელშეკრულება, თუმცა ეს უცხოს არ ნიშნავს, რომ დასავლეთი არ ეხმარება და არ დაეხმარება. ბოდიში, ეს ამ გაგრძელებ. იმ შემთხვევაში, თუ ბელორუსიის გამოყენება, ბელორუსიელი სამხედროების გამოყენება მოხდება, იმ შემთხვევაშიც თქვენ გამორიცხავთ თუნდაც ბრიტანელი ან ნატოს? გამორიცხულია, იმიტომ რომ არავის არ უნდა, არავინ არ გაწევს იმ რისკს, რომ ნატოს ქვედანაყოფები და რუსულ-ბელორუსული ქვედანაყოფები, რომელთაც სამხედრო ალიანსი აკავშირებთ, პირდაპირ საცეცხლე კონტაქტში არიან. ანუ დამოკიდებულია უკრაინელი სამხედროების ბრძოლის უნარიანობა. მხოლოდ, ანუ ამიტომ ვამბობ, რომ დასავლეთის მხარდაჭერა სულაც არ არის აუცილებელი, რომ დასავლეთმა ამ შემთხვევაში მასობრივად კიდევ ერთხელ სტრატეგიულად გამორიცხულია, მესამე მსოფლიო ომს ვირთულ ომს არავინ არ დაიწყებს. მაგრამ დასავლეთის დახმარება არის და იქნება კიდევ უფრო მასიური საბრძოლო და საბრძოლო შეიარაღებით, ტექნიკით, აქტიურად ფინანსური ფინანსურ-რესურსული დახმარებით. აქ უამრავი ომი მარტო ტანკი და ტყვიამრქვევი არ არის, ომი არის ის უამრავი ნომენკლატურა რესურსის, რაც აუცილებელია ომის წარმოებისთვის ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. და დასავლეთმა თუ ეს გადაწყვეტილება მიიღო და როგორც ჩანს მიიღო, მარტო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 2500-მდე ტანკს წინააღმდეგო სისტემა მიიღო ყველაზე თანამედროვე ბრიტანული უკრაინამ, ეს მეტყველებს იმას, რომ ეს დახმარება კიდევ უფრო გაიზრდება და რუსეთს მარტივი გასეირნება უკრაინაში არ ექნება. გერმანიას როგორ შეაფასოთ? ჩვენ არ ვიცი რამდენად ზუსტია ეს ინფორმაცია, იმასთან დაკავშირებით გერმანიამ არ მისცა ბრიტანეთს თავისი საჰაერო სივრცის გამოყენების უფლება. ხო, ეს ესეა, რეალურად რო შეხედოთ მარშრუტებს, პრაქტიკულად შემოუარეს, ხო, როცა რეალურად. მაგრამ ნუ ეს მეორე ხარისხოვანია, ზოგადად გერმანული პოლიტიკა არის საკმაოდ პრობლემატური, იმიტომ რომ გერმანული პოლიტიკური პარტიები, ორი ძირითადი, ქრისტიან-დემოკრატიული და სოციალ-დემოკრატიული პარტიები, მემარჯვენე და მემარცხენები, არ საუბრო მემარცხენე პარტიას, რომელიც პირდაპირ გერმანული კაგებეს, გერმანული შტაზის შთამომავლები მათ მიერ დაარსებული არის. ხო, მათ ეს აქვთ ისტორიული კომპლექსი, მათ ისტორიული, ასე ვთქვათ, დანაშაულის შეგრძნება აქვთ რუსეთთან მიმართებაში და გარდა ამისა, აქ არის წინდა ეკონომიკურ
finanțuri interese germanis, la ce se baga spus, gazis mă mărăge băsăm dacă aș rebit, dar e saris aia să ertobliu băși, e să cmnis im uazro germanul politica, să romeli scola fer să uar să ambops, pierda pe tavis principe, să dahire bule pe ze ambops, da, șem guebluri, poziții tari să rusăti să agresia asta, la ce a bulu geamșir, atunci germanul ve politica, asta europul politica sa ertu geamși aziane, simtorm, că ideu pro acazeps rusul agresiv. Rogusia pe sevdit, Biden is ganz hade o suicid, uamra o gamă ხმაურება მოყვან წირე შეჭრასთან დაკავშირებით. ხო, ეს ვფიქრობ რომ მისი უნებლიე შეცდომა იყო, იმიტომ რომ ნუ ბაიდენი არ დაგავწეს, საკმაოდ ხანში შესული ადამიანი არის და სერიოზული ასე ვთქვათ, კითხვები არსებობს მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. Ამიტომ მსგავსი შეცდომები მას არაერთხელ მოსულია, შესაძლოა მე ხა დრამატიზირებას არ მოვახდენდი ამისას, შესაძლოა მას უბრალოდ შედარება უნდოდა რომ რეაქცია მცირე შეჭრას და რეაქცია ფართო მასშტაბიან შეჭრას ზოგადად განსხვავებული არის. Ну ფაქტია რომ ინსტიტუტები მუშაობენ და ფსაკიმ მისმა ასე ვქოთ სპიკერმა, ისე როგორც სახელმწიფო დეპარტამენტმა შემდგომ დააზუსტეს მისი პოზიცია და იქ გამოჩნდა რომ ის ძირითადი ხაზი, რაც ამერიკას თავის ევროპელ პარტნიორებთან უკავია, ის ძირითადი ხაზი შენარჩუნებულია და ქარავთარი განსხვავება რაიმე მცირე სახის შეტევაზე თუ ფართო მასშტაბიან შეტევაზე აქ არანაირი განსხვავება და განსხვავებული პოზიცია არ იქნება. სამ საქართველოსი გადავალთ კიდევ ერთი კითხვა და სერგეი ლავროვის განცხადება მან ასევე დაამატა რომ კიდევ ერთ კვირას აძლევენ 30-იან დროამდე პასუხთან დაკავშირებით და ასევე მოითხოვეს რუმინეთიდან და ბულგარეთიდან სამხედროების. Ну, рад ეს არის გაგრძელება იმ სრული აბსურდის, რეალურად აბსურდის, რომელიც დაიწყო. ერთკვირიანი ულტიმატუმი კიდევ ერთი კვირით. Იმიტომ რომ ну, აბსურდული იყო თავიდანვე ის ულტიმატუმი, რაც დეკემბრის 17-ში ვიხილეთ ჩვენ და ეს არის გაგრძელება იმ აბსურდული მოთხოვნების წარმოუდგენელი არის. Კიდევ ერთხელ თავიდანვე ითქვა, რომ ეს მსგავსი ტიპის ულტიმატუმი, ანუ ეს რუსული ულტიმატუმი ასრულებს მხოლოდ ერთ ამოცანას, რომ ის თავიდანვე იქნას უარყოფილი, რაც შემდგომში და აუდიტორიაში იქნება გაყიდული როგორც დასავლეთის ხისტი პოზიცია, რომელმაც არ გაითვალისწინა რუსული ინტერესები და შესაბამისად რუსეთს სხვა პოზიცია და გამოსავალი არ დარჩენია გარდა იმისა, რომ დაიწყოს ომი. Ანუ სამხედრო, როგორც ისინი ამბობენ, სამხედრო ტექნიკური საშუალებებით მიაღწიონ თავის მიზნებს. Ამიტომ ეს ახალი, ასე ვთქვათ, გადაწევა და ახალი პუნქტები რუმინეთის და ბულგარეთის ჩასმ თუ გამოკვეთით ამ ულტიმატუმში, რა თქმა უნდა, გაგრძელება ამ პოზიციაზე. კუბაზე რას მეტყვით იმასთან დაკავშირებით, რუსეთის განცხადება იყო ერთ-ერთი პოლიტიკოსის, რომ იმ შემთხვევაში თუ ამერიკა უკან არ დაიხას, მოხდება მათი ანტისარაკეტო სისტემების განლაგება კუბაზე. Ეს რამდენად რეალურია და სამდენი იყოს ეს პროცესი? Ეს არის რეალური, იმიტომ რომ ну განსხვავება ეხა პარალელებს როცა ავლებენ საბჭოთა კავშირთან, არ უნდა დავწყოთ რომ მათ შორის ინტელექტუალური განსხვავება არსებობდა საბჭოთა კავშირსა და დღევანდელ რუსეთს შორის. საბჭოთა კავშირმა 59 წლიდან მოყოლებული, იმიტომ განალაგა კუბაზე თავისი ბალისტიკური რაკეტები, იმიტომ რომ მაშინ ჯერ ერთი ჩამორჩებოდა ამერიკა სერიოზულად რაოდენობებში ბირთული იარაღის და მისი ბირთული იარაღი იყო გაცილებით არაზუსტი და შესაბამისად ამერიკა, რომელიც 59 წელს თურქეთის ტერიტორიაზე განალაგა იუპიტერის ტიპის ბირთული რაკეტები, ის გაცილებით სწრაფა და გაცილებით ზუსტად ანადგურებდა საბჭოთა კავშირს. Ანუ ამ ნაბიჯით საბჭოთა კავშირი პარიტეტს აღადგენდა და შესაბამისად ეს იყო სრულად გამართლებული ნაბიჯი. დღევანდელ სიტუაციაში რუსეთს არ სჭირდება საერთოდ კუბაზე არავითარი რაკეტების განლაგება, იმიტომ რომ ის ბირთული ტრიადა, რომელიც მას გააჩნია, სულ სხვა ტრაექტორიით გაცილებით მალე და გაცილებით ზუსტად ახორციელებს დარტყმას ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ვიდრე ეს საჭირო კუბაზე. რა თქმა უნდა, მხოლოდ პროპაგანდისტული მიზნებისთვის არის განკუთვნილი და მას არანაირი სამხედრო ტექნიკური ან სტრატეგიული მნიშვნელობა მას არ აქვს. გადავიდეთ ჩვენს რეგიონზე, საქართველოზე რა გავლენა ექნება უკრაინის შეომს და შემდეგ შევაფასოთ ქართული სახელმწიფოს პოზიცია. ხომ არ არის დაგვიანებული და როგორ უნდა იქცეოდეს საქართველოს მთავრობა? ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მიხვდეთ იმისა, რომ ეს მოვლენები ხდება უკრაინაში, შინაარსობრივად ჩვენ ვართ შიგნით, ანუ ჩვენ უშუალოდ შიგნით ვიმყოფებით, იმიტომ რომ ის მოთხოვნები, რაც რუსეთმა წამოაყენა, პირველ რიგში გვეხება ჩვენ და უკრაინას. ანუ ის ძირითადი, რომ ნატომ არ უნდა გაფართოვდეს და შესაბამისად რუსეთი არ დაუშვებს საქართველოსთან უკრაინის შესვლას ნატოში. ანუ თუ რუსეთი მზადდება უკრაინაში დაიწყოს ომი, დიდი ალბათობით კი არა, 100%-იანი გარანტია გვაქვს, რომ რუსეთი ასეთივე ომს დაიწყებს საქართველოსთან მიმართებაში. თუ ის ჩათვლის საჭიროს, მით უფრო როცა გაცილებით ნაკლები რესურსი ჭირდება
deba, ce înseamnă de vidre, s-a cerut Ucraina să nu mai trebuie. Și o să vă amisat, anul ce în ciumi dgoma, argazianul bis politica, cu că argaus azras, dar nici nu lovesc, ce nu problem zgau să vizi la clima, să vă sila și cea cu tavida, amit gunierom, musaf tot timp copel, dar el lovește, lomi uahlo de baho. Dar am poziția și e harat cu unda, ertirom, ჩვენ ოფიციალურად ანუ არაერთი მხარდაჭერი განცხადება უნდა გაკეთდეს უკრაინასთან მიმართებაში. დაგვიანებული ხომ არ არის? Ნუ დაგვიანებული არასოდეს არ არის, იმიტომ რომ გვიან არასოდეს არ არის, როგორც რომ აღიარო რომ შეცდომა დაუშვით და საბოლოო ჯამში გამოასწორო. Მაგრამ ამასთან ერთად გაცილებით მნიშვნელოვანია ასევე ის პრაქტიკული ნაბიჯები, რამაც რომელიც სასწრაფოდ უნდა იქნას გადადგმული, რომ ჩვენი თავდაცვისუნარიანობა გაძლიერდეს. Ანუ ჩვენ საუბრობთ იმ აუცილებელ სამხედრო ტექნიკურ ნაბიჯებზე, რომელიც თვალისწინებს იმ სავარაუდო, ასე ვთქვათ, რუსული შემოტევის შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებას, გაძლებას და რუსული სამხედრო მიზნების, ასე ვთქვათ, არ შესრულების გარანტირებას და სამწუხაროდ ამ ნაბიჯებს ჩვენ ვერ ხედავთ, იმიტომ რომ მარტივად რომ გადახედოთ ხო მომდენო წლის ან წლევანდელი წლის ბიუჯეტს, ეს ბიუჯეტი თავდაცვისთვის რაც არის გამოყოფილი, არის იდენტური როგორც წარსული ბიუჯეტი და მასში არანაირი ფინანსური რესურსი არ არის გათვალისწინებული. Ამ კრიზისის ვითარების ფონზე, რომ ის გაიზარდოს, ან რაღაც დამატებითი სახსრები იქნას სასწრაფოდ გამოყოფილი იმისთვის, რომ ჩვენი თავდაცვისუნარიანობა გაიზარდოს. Მით უმეტეს თქვენ იცით რა რამდენად მოწყვლადია ჩვენი სახელმწიფო, იმიტომ რომ ის ბაზები, რაც ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე არის განლაგებული და აფხაზეთში ძალიან ახლოს მდებარეობს ჩვენ ცენტრალურ მაგისტრალთან, ჩვენ კომუნიკაციებთან და საჭიროების შემთხვევაში მერტ მარკნას, მაგრამ ჩვენ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდები თუ არ ვიქნებით სათანადოდ მომზადებული. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო მოგზაუბრებისთვის და სტუმრობისთვის. Ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამით სრულდება. Ჩვენ კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. Მადლობა თქვენ.